ალმე ანაკლის პორტი გასაგებია, პრინციპში ალბათ ყველა საერთო აზრი აქვს ამ თემასთან დაკავშირებით. თქვენ მინდა გითხოთ უკვე შემოვიტანო თემა მეორე, რაც დავაანონსე, მიხელ სააკაშვილის განცხადება, რომ პლებისციტი ივანიშვილის თამაშიაო. თქვენ გაქვთ პოსტი, განმარტეთ თქვენი პოზიცია Facebook-ზე, უთხარით მაყურებელსაც. ამ პოსტში წერია, რომ პრინციპში არ ეთანხმებით მიხელ სააკაშვილს და მიგაჩნიათ, რომ ყველა საშუალებით უნდა მიხვიდეთ ახლა ვადამდელამდე. ისეთ რა პირველ რიგში მე მინდა განმარტო, რომ მე მიმაჩნია, რომ ნიშნულობა არ აქვს ვინ დააფიქსირებს ახლა ასე ვთქვათ რაღაც განცალკევებულ პოზიციებს ნებისმიერ შემთხვევაში. ახლა როდესაც ჩვენ ვართ ძალიან გძნობიარე მომენტში, როდესაც ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ ოპოზიცია იმისთვის, რომ ევროკავშირის მედიაციის პროცესი დაიწყოს, ჩვენ უნდა ვიყოთ ძალიან ფრთხილად, რომ არ გავაკეთოთ რაიმე განცხადებები, რომელიც ასე ვთქვათ შეიძლება გამოიყენოს ქართულ მოუწნებამ იმგვარად, რომ თითქოს ჩვენ ვკეტავთ რაღაცა სივრცეს მოლაპარაკებებისთვის. დღეს უბრალოდ მე მიმაჩნია, რომ არაფრის მომცემი არ არის საუბარი იმაზე, რაღაცა დეტალებზე, ჩვენ როგორ მივუდგებით ვადამდელი არჩევნების საკითხს, იმიტომ რომ ჩვენ მივახციეთ ძალიან დიდ რამეს, როდესაც მიშელის მიერ ჩამოგაკეთებული გეგმა მოლაპარაკებების ფაქტიურად სადაც არის ჩამოთვლილი რა თემებზე უნდა შედგეს შეთანხმება, იქ ჩაიწერა, რომ ვადამდელი არჩევნები ეს არის ერთ-ერთი თემა, რომელზეც უნდა მოხდეს პროგრესი, ხო? და ამ პროგრესის გარეშე ჩვენ წინ ვერ წავალთ. ამიტომ ეხლა როდესაც ჩვენ ვართ აი ამ ძალიან გძნობიარე მომენტში, მე უბრალოდ ვერ ვხედავ რისი მომცემი არის წინსწრებით, ასე ვთქვათ, განცხადება იმის, რომ ვადამდელ არჩევნებამდე მისასვლელ ერთ გზას ან მეორეს ჩვენ არ განვიხილავთ, იმიტომ რომ ამას მხოლოდ ხელზე დაიხოს ქართული ოცნება და შეიძლება რომ გამოიყენოს ჩვენს წინააღმდეგ. ჩვენი ამოცანა არის ცალსახად მიღწევა ვადამდელი არჩევნების. ახლა როგორ მივალთ ამ არჩევნებამდე? პლებისციტი თუ პლებისციტის გარეშე ეს არ არის დიდი. ეს არის მოლაპარაკებების საგანი. კი, მეც ძალიან მინდა, რომ ასე ვთქვათ, ყოველას აქვს საკუთარი ხედვა ვადამდელი არჩევნები, როგდის, რანაირად და როგორ ჯობია, მაგრამ დღეს, როდესაც ჩვენ მხოლოდ იმაზე შევთანხმდით და ამ ესეც უკან მიაქვს ხო ხელისუფლებას, იმიტომ რომ ჩვენ ნახეთ, რომ ქართულმა უცნებამ გამოაცხადა, რომ არა, საერთოდ არ შევთანხმებულ ვართ ამ თემებზე. ამიტომ თუ ვინმე ჩაშლის ამ პროცესს, მოლაპარაკებების ჩაშლის ქართული ოცნება, ჩვენ ჩვენი მხრიდან უნდა გამოვიჩინოთ მაქსიმალური კონსტრუქციულობა იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენ მზად ვართ, რომ ეს მოლაპარაკებები დაიწყოს. ჩვენთვის, რა თქმა უნდა, რჩება ძალიან კრიტიკულად მნიშვნელოვან საკითხად გათავისუფლება პოლიტპატიმრების, ვადამდელი არჩევნების თემა და კიდევ ერთი მომენტი არის ძალიან მნიშვნელოვანი, მე ვფიქრობ, რომ ჩვენ თუ რამე წარმატებას მივაღწიეთ დღემდე ამ პროცესებში, მივაღწიეთ იმით, რომ ყველა ოპოზიციური პარტია აფიქსირებს გაერთიანებულ პოზიციას. ამის მცდელობა აქვს მუდმივად ხელისუფლებას. აი მაგალითად გუშინ, როდესაც მე მონაწილეობდი ატლანტიკური საბჭოს მიერ განმართულ განხილვებში, იქ მაგალითად გიორგი ხელაშოულმა პირდაპირ განაცხადა, რომ ჩვენი მიზანია რო რადიკალური ოპოზიცია გამოვყოთ სხვა ოპოზიციას. ანუ ოპოზიციაში განხეთქილების შეტანა, ოპოზიციის დანაწევრება, ეს არის ქართული ოცნების სტრატეგია და ტაქტიკა. ამაში არ უნდა მივეხმაროთ ჩემი აზრით და ფრთხილად უნდა ვიყოთ, რომ შეუთანხმებელი პოზიციები, მით უმეტეს, როდესაც საქმე შეეხება გადახედვას, უკვე ადრე შეთანხმებული პოზიციის, არ ასე ვთქვათ, არ შეგვიძლია გამგაცხადება. მაყურებელს რომ ვუხრათ პლებისციტისთვის კენჭი აქვს ნაყარი, როგორც ვიცით, უყარეთ კენჭი პოლიტსაბჭოზე, დღეს ეს გიგი უგულავა მათ თქვა სხვათა შორის. კი, ეს თქვენს თქვით, ანუ ერთხელ მიღებულია გადაწყვეტილება პლებისციტს კი უთხრა ნაციონალურმა მოძრაობამ. მიხელ სააკაშვილმა ხომ არ შეათანხმა ეს პოზიცია პარტიაში, ვიდრე ის ამას ეთქვა და ხომ არ არის პარტიაში განსხვავებული პოზიციები ამ თემაზე? სალომე, როცა ნიკა მელია არ არის თავისუფალი ლიდერის წინაშია, შეიძლება მე ვფიქრობ, რომ კიდევ ერთხელ ამბობ, GRS-ერთი ნებისმიერ შემთხვევაში მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ესეთ მნიშვნელოვან საკითხზე ოპოზიციური საერთო ერთიანობაც დაფიქსირდეს, მაგრამ გარდა ამისა ცხადია, ახლა პოლიტსაბჭოს მიღებული გადაწყვეტილება ნებისმიერი უნდა გადაიხედოს იგივე ფორმატში, ხო? ანუ თუ გადახედვაზე არის საუბარი, ახლა მსგავსი რაიმე მსჯელობა პარტიაში არ შემდგარა, მე არ ვიცი შედგება თუ არა, მაგრამ ერთი რამ არის ფაქტი, რომ დღეს ჩვენ ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ, როდესაც გავდივართ აი ამ ასე ვთქვათ გზას, სადაც ხელისუფლება ყოველდღიურად ცდილობს ფაქტიურად, რომ ჩვენ წარმოგვაჩინოს როგორც მხარე, რომელსაც უნდა რომ შეიყვანოს ჩიხში მოლაპარაკებები, იტყუება, ხო? მაგალითად აი დღეს
უცხოთ იტყუებოდნენ ბიუროს ხდომაზე, მაგალითად იმასთან მიმართებაში მე რა ვთქვი და რა პოზიცია დავაფიქსირე ბოიკოტთან დაკავშირებით. ანუ ყველანაირი გზები ცდილობს ხელისუფლება, რომ დაანაწევროს ოპოზიცია. ამის შესაძლებლობა ჩვენ მათ არ უნდა მივცეთ და ამიტომ ფრთხილად უნდა ვიყოთ რაიმე რევიზიაში მიღებული, ასე ვთქვათ, საერთო შეჯერებული პოზიციის, იმიტომ რომ ეს ამან შეიძლება ზიანი მოგვიტანოს ჩვენ საბოლოოდ. კი ბატონო, პრინციპში ეს არის პოზიცია, როცა თქვენ არ ეთანხმებით მიხელ სააკაშვილს აი ამ კონკრეტულ მიდგომაში, მან თქვა რომ ეს მისი აზრია და მას აქვს უფლება საკუთარი აზრი ქონდეს, მე უბრალოდ ვაფიქსირებ ჩემ პოზიციას. და ეს პარტიის პოზიცია არის თუ არა, სალომე? აი ეს არა, პარტიის პოზიცია ის არის, რაც აქვს მიღებული პოლიტსაბჭოს. ეს გადაწყვეტილება არ გადახედილა. თუ გადაიხედება, უნდა გადაიხედოს იგივე ფორმატში, რა ფორმატშიც იქნა მიღებული, მე ესე ვფიქრობ ყოველ შემთხვევაში.